თითოეულ საქართველოს მოქალაქეს და ჩვენ მხარდამჭერს მინდა ვთხოვო და მოუწოდო იმ დღეს, როდესაც ჩატარდება პარლამენტის პირველი სხდომა, ყველამ ერთად დავაგონოთ ჩვენი ხმა, საპროტესტო ხმა დღევანდელ ხელისუფლებას, რომ არ თვლით ამარჩევნებს არც სამართლიანად, არც დემოკრატიულად და შესაბამისად არ ვიღებთ ამარჩევნების შედეგებს. ორშაბათიდან ქუჩაში გიორგი გახარიაც დადგება. საგანგებო ბრიფინგით დღეს ოცნების ყოფილი პრემიერი ოპოზიციის საერთო გზავნილს შეუერთდა და კულისებიდან ქუჩაში არამხოლოდ საკუთარი გუნდის გასვლა დაანონსა, არამედ ამისკენ მის ამომრჩევალსაც მოუწოდა. გახარიას კიდევ ერთი ადრესატი დიპლომატიური კორპუსია. ოპოზიციონერი ლიდერი ელჩებს, რომლებსაც ამ დრომდე არ უღიარებიათ არჩევნები და ოცნებისთვის გამარჯვება არ მიულოცავთ, მოუწოდებს ამ პოზიციის შესაბამისად არც პარლამენტის პირველ სხდომას დაესწრონ. დღეს როდესაც ქვეყანა აშკარად ლეგიტიმაციის კრიზისშია, მაშინ როდესაც თითოეული საქართველოს მოქალაქე თვლის, რომ არჩევნები და ხმა მას მოპარეს, რა თქმა უნდა, მე კიდევ ერთხელ დიდი პატივისცემით უნდა ვთხოვო ჩვენს ქვეყანაში აკრედიტებულ ელჩებს, არ დაესწრონ მე-11 მოწვევის პარლამენტის პირველ სხდომას, რათა არ მიცენ შესაძლებლობა ოცნებას მანიპულირების და სპეკულირების ლეგიტიმაციის მიღების. ქუჩის პროტესტ გადამწყვეტ მნიშვნელობას ანიჭებენ სხვა პროდასალური ძალებიც. ოპოზიცია თანხმდება, რომ ხალხისთვის წართმეული ხმის დაბრუნება ისევ მხოლოდ ხალხს შეუძლია. მასშტაბურ დემონსტრაციებს სხვა მნიშვნელობაც აქვს. პარტნიორებს საზოგადოების მტკიცენება დაანახოს და ამით ხელისუფლებაზე მათი წნეხი გააძლიეროს. საზოგადოების აქტიურობა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი 25 ნოემბერს, ანუ იმ დღეს იქნება, როცა ივანიშვილის ერთპარტიული პარლამენტი შეკრებას დააპირებს. სამი კუმულაციური არგუმენტი და ნაბიჯი უნდა გადაიდგას ქართველი ხალხის და ოპოზიციის მხრიდან. პირველი ეს არის საერთაშორისო არაღიარებაზე მუშაობის გაგრძელება, სადაც საკმაოდ ეფექტურად მუშაობს როგორც ოპოზიცია, სამოქალაქო სექტორი, ისე პრეზიდენტიც. მეორე ეს არის, რომ 25 ნოემბერს 61-ივე ოპოზიციონერი დეპუტატი უნდა იდგეს ქართულ ხალხთან ერთად ქუჩაში და არავითარ შემთხვევაში არც ერთი მათგანი არ უნდა იყოს და არც იქნება პარლამენტის შენობაში. და მესამე ეს არის ქუჩის პროტესტი. ქუჩის პროტესტის მნიშვნელობა არის ძალიან გაზრდილი. ამ სამდღიანმა აქციებმაც აჩვენა, რომ ამას აქვს აღმავალი ხასიათი, რომლის მთავარი და პიკური დღეც არის 25 ნოემბერი, არალეგიტიმური პარლამენტის უფლებამოსილების ცნობის დღე, სადაც ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ქვეყანა კიდევ უფრო ღრმა კრიზისში არ შევიდეს და არ ყავდეს მე-11 მოწვევის პარლამენტი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ივანიშვილის ნებით არის დანიშნული. ამ ვითარებაში აუცილებელია 23, 24, 25 ნოემბრისთვის ჩვენი საზოგადოება კიდევ უფრო მოემზადოს, მათ შორის ქუჩაში დგომისთვის. გეგმა არსებობს და კონსულტაციები ინტენსიური ამბობენ ოპოზიციაში, თუმცა კონკრეტული დეტალების გასაჯაროებას ერიდებიან. ამბობენ, რომ გათვლა მოულოდნელობის ეფექტია, ხოლო ეს გათვლა, რომ სწორია, უკვე დადასტურდა აქციით, რომელიც ჭავჭავაძის გამზირზე გაიმართა. სისტემა ამ აქციისთვის იმდენად მოუმზადებელი აღმოჩნდა, რომ პროცესში საბედისტორო შეცდომები დაუშვა და ისტორიაში პირველად საპოლიციო ძალები სახელმწიფო უნივერსიტეტის ტერიტორიაზეც კი შეიყვანა. წინასწარ საუბარი არ შეიძლება იმ კონკრეტულ გეგმებზე, რასაც ვაპირებთ. პირდაპირ ვამბობთ, რომ ჩვენ არ გავჩერდებით და ეს იქნება იმაზე უფრო მოულოდნელი და იმაზე უფრო მწვავე და იმაზე უფრო ეფექტური, ვიდრე აქამდე იყო. ამან წყობილებიდან უკვე გამოიყვანა, ხო, ისინი არელოდნენ, რომ დაუბანაკდებოდით იქ, სადაც დაუბანაკდით. ადამიანები თავად ითხოვენ, რომ უფრო მეტი, უფრო მეტადგილას, უფრო მწვავე და ასე შემდეგ პროტესტები გამართოს და ჩვენ პოლიტიკოსები ხალხს უსმენთ, ხალხთან თანამშრომლობ და ეს ჩვენი კოალიცია მხოლოდ პარტიების კოალიცია კი არ არის, არამედ ეს არის ხალხთან კოალიცია. შეიძლება აჯობოს ისევ ყველამ თავისი სტრატეგიით მიმართოს ბრძოლის, თუმცა რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, თანხმდებით აი ამ გენერალურ მიზნებში, რომ ჩვენი ბრძოლის მიზანი არის მივიღოთ არჩევნები. გამოსავალი არის არჩევნები, მათ შორის ქართული ოცნებისთვისაც. კიდევ ერთი დეტალი: ფორმულასთან ძლიერი საქართველოს ერთ-ერთმა ლიდერმა ოპოზიციური ძალების კიდევ უფრო მეტ კოორდინაციაზე ელაპარაკა. მისი კომენტარიდან ირკვევა, რომ განეხილება ისეთი წარმომადგენლობის ფორმირება, რომელიც კოალიციების წევრებით დაკომპლექტდება და მათ შეთანხმებულ პოზიციებს გაავრცელებს. კოორდინაცია არის ყოველდღიური ოპოზიციურ პარტიებს შორის, სხვადასხვა დონეზე, სამუშაო დონეზე, ლიდერების დონეზე. ეს არ შეჩერებულა მას მერე, რაც დავინახეთ, რას აპირებდა ხელისუფლება და რისთვისაც მზად ვიყავით, მაგრამ მე მგონია, რომ არის კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ეტაპზე ეს გადასაყვანი, როგორც საერთაშორისო ურთიერთობებისთვის, ასევე პოლიტიკური წარმომადგენლობის თვალსაზრისით. ამიტომ მე ვლაპარაკობ უფრო მეტზე, ვიდრე არის შტაბი, და ვლაპარაკობ ჩვენი ამომრჩევლის უკეთეს წარმოდგენაზე,
საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში. ის რომ ოპოზიციური პარტიები თანამშრომლობთ ერთმანეთთან კოორდინაციაში ვარ დააშენებს, სულაც არნიშნავს, რომ პროტესტი უნდა იმართებოდეს რაღაც ერთი ცენტრიდან დიქტატორული მეთოდით. არა, დემოკრატიულ პროტესტ ჭირდება დემოკრატიული მართვა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ავტონომიურად ადამიანები, მოქალაქეები თვითონ წყვეტენ რა უნდა გააკეთონ და სად უნდა გააკეთონ. არ არის გამორიცხული პროდასალური ოპოზიციური პარტიების გვერდით ორშაბათს პრეზიდენტი ზურაბიშვილიც დადგეს. ის აქტიობას არ წყვეტს და საერთაშორისო პარტნიორებს არჩევნების არაღიარების პოზიციის შენარჩუნებისკენ მოუწოდებს.